მოდით ვუპასუხოთ სამ ყველაზე ხშირად დასმულ კითხვას. შეკვეთიდან რამდენ ხანში ჩამოდის კაფსულები? თუ შეარჩევთ სტანდარტულ კაფსულას არს, მიწოდების ვადა არის 2 თვე. ასევე გაქვთ შესაძლებლობა ინდივიდუალური ცვლილებები შეიტანოთ ექსტერიერსა და ინტერიერში, რასაც დამატებით 1 თვე დაჭირდება. მეორე ძალიან საინტერესო კითხვა: როგორ მდგომარეობაში ჩამოდის კაფსულა და რითია აღჭურვილი? კაფსულა ქართლიდან ჩამოდის სრულად აწყობილი, გარემონტებული და აღჭურვილია საჭირო ავეჯითა და ტექნიკით. მესამე ყველაზე ხშირად დასმული კითხვა: რა მახასიათებლები აქვს კაფსულა სახლს? კაფსულა სახლში შესაძლებელია განთავსდეს 2-დან 4 ადამიანამდე, ხოლო სიგრძე მოდელების მიხედვით არის 8.5-დან 11.5 მეტრამდე. რაც შეეხება სიგანეს და სიმაღლეს, ყველა მოდელის იდენტურია და შეადგენს 3 და 30 მეტრს. 2026 წელი ეკუთვნის მათ, ვინც დღეს იწყებს ინოვაციურ ბიზნესს და ქმნის სტაბილურ შემოსავალს. გამოყვევი, თუ გაინტერესებს კაფსულა სახლზე მეტი ინფორმაცია.